ეროვნულ სამხედრო სამსახურში საკუთარი სურვილით დარეგისტრირებულმა აღმოსავლეთ საქართველოში მცხოვრებმა წვევამდელებმა გორის სამხედრო ჰოსპიტალში სამედიცინო შემოწმება გაიარეს. შედეგებიდან გამომდინარე წვევამდელები სამხედრო ქვედანაყოფებში გადანაწილდებიან და საწყისი საბრძოლო მომზადების კურსის დასრულების შემდეგ ეროვნულ სამხედრო სამსახურის გავლას 6 თვის განმავლობაში შეუდგებიან. საკუთარი სურვილით განაცხადის გაკეთება მოქალაქეებს შესაძლებლობას აძლევს სამხედრო სამსახურის ვადები აირჩიონ და შესაბამისად განსაზღვრული ანაზღაურება მიიღონ. წვევამდელთა ეროვნულ სამხედრო სამსახურის გავლა ჩემთვის დიდი პატივია, რადგან მაქვს შესაძლებლობა ჩემი წვლილი შევიტანო ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის განვითარებაში, აღარ დაველოდე ოფიციალურად სამხედრო გაწვევის მიღებას და საკუთარი სურვილით გათვითცნობიერებულად პატრიოტული სულისკვეთებით გადავწყვიტე, რომ ვიმსახურო ქვეყნის სამხედრო სამსახურში. მიმდინარე წლის იანვარში შევიტყე, რომ საკუთარი სურვილით შემეძლო დავრეგისტრირებულიყავი და მემსახურა თავდაცვის სამინისტროს წვევამდელთა ეროვნულ სამსახურში. ამასთანავე ახალი ცვლილებებმა განაპირობა ის, რომ მე მაქვს საშუალება ავირჩიო სამხედრო სამსახურის ვადა. ცვლილებების თანახმად, ისედაც გაზრდილ ხელფასზე საკუთარი სურვილის გამოხატვის შემთხვევაში კიდევ უფრო 30%-ით მაგალითად დანამატს მივიღებთ, რაც თქმა უნდა ახალგაზრდა ადამიანისთვის მოტივაციაა. ამასთანავე ჩვენთვის უდიდესი პატივი არის, რომ ვიმსახუროთ, თუნდაც მინიმუმ 6 თვის განმავლობაში. მიხარია, რომ მომავალი პერიოდი გავატარებ თუნდაც ჩემი ცხოვრების გარკვეულ პერიოდს, მაგალითად 6 თვეს სამხედრო სამსახურში და ჩემი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაზრდის საკითხში კიდევ ერთ წვლილს შევიტან. მე გახლავართ მოქმედი სპორტსმენი და როგორც კი შევიტყვე, რომ თავდაცვის ძალებში მქონდა იმის საშუალება, რომ მემსახურა, ვიცი რომ აქ არის ყველანაირი კარგი პირობები სავარჯიშოს მხრივ, რეჟიმის მხრივ, რაც ჩემთვის უცხო არ არის და მოხარული ვარ, რომ თან პარალელურად რეჟიმშიც ვიქნები და ქვეყანასაც ვემსახურები. ეს არის ყოველთვის ჩემი სურვილი, იყო კიდევაც და როცა მომეცა საშუალება, აქ ვარ ეხლა და ვემსახურები თავდაცვის ძალებს და ჩემ ქვეყანას და ჩემ საქართველოს. უკვე დარეგისტრირებულია და გვყავს ასეულობით წვევამდელი, ვისაც აქვთ სურვილი იმსახურონ საქართველოს თავდაცვის ძალების რიგებში. დღეს არის მნიშვნელოვანი დღე, ვინაიდან დღეს გორის სამხედრო ჰოსპიტალში ხდება ნებაყოფლობით დარეგისტრირებული პირები სამხედრო სამედიცინო კომისიის გავლა და შემდეგ ჩაირიცხებიან თავდაცვის ძალების რიგებში. აღნიშნული რეფორმა განსაკუთრებით ხელს შეუწყობს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის განმტკიცებას. რეფორმის ფარგლებში, როგორც ნებაყოფლობითი რეგისტრაცია, როგორც საკუთარი სურვილის შემთხვევაში პირების გავლა ეროვნულ სამხედრო სამსახურში კიდევ მეტად გაიზრდება, კიდევ მეტად დადებითი ეფექტი მოყვება და კიდევ უფრო ძლიერები ვიქნებით.